უკვე იცით, ხვალინდელ სასამართლო პროცესში მონაწილეობაზე უარი ვთქვი გასაგები და ცნობილი მიზეზების გამო და დაველოდებოდი განაჩენს სხვა ადგილას და საზოგადოებას ეს ვუთხარი, აი სულ რამდენიმე წუთის წინ ადვოკატს გიორგი კონდახაშვილს სასამართლომ დაურეკა და ასეთი საინტერესო ამბავი შეატყობინა, რომ ორმა პროკურორმა, აი ცნობილმა ორმა პროკურორმა გოგონამ წერილობით მიმართეს სასამართლოს, რომ ისინი ხვალ მთელი დღის განმავლობაში იქნებიან ტრეინინგზე, შესაბამისად არ იქნებიან თბილისში და ვერ დაესწრებიან სასამართლო პროცესს და თხოვეს, რომ სასამართლომ საპატიოდ ჩაუთვალოს მათ ეს გაცდენა, ანუ არ დასწრება. შესაბამისად, ამ წუთის მდგომარეობით პროკურორები ხვალინდელ სასამართლო პროცესზე არ გამოცხადდებიან, არც ბრალდებული, არც პროკურორი. მოკლედ ასეთი მდგომარეობა გვაქვს ამ წუთის მდგომარეობით.